გამარჯობა. მეხსიერება ჩვენი ძლიერი მხარე არასდროს ყოფილა. რაც ბევრად უარესია, არც გვინდა რომ ეს ოდესმე შეიცვალოს. მეხსიერება ხომ პასუხისგებლობაა, ძალის ხმევაც. მეხსიერება ფილტრია, რომელიც ყოველდღიურ პოლიტიკურ თუ ცხოვრებისეულ დილემებზე ბუნებრივ პასუხებს გვთავაზობს. Pasuxebs, romlebits qovltvis sasurveli da komfortuli ar aris. Mexsiereba sakutari kollektivuri mestvis datsesebuli standartia, romelsats ar unda chamoutsdet. Gnebavt molodinebis ertoblioba, romelits unda gavamartlot. Mexsiereba azrovneba, upro zustad sabaziso sagi azri. Es qovelive ki zedmeti tavis tkivilia, urtiertobis kerpis motaqvane, dardimandi kartvelistvis. Anki rasargebloba moaqs mexsierebas. Რაც არ გვახსოვს, ის არ არსებობს. Რაც არ არსებობს, არ გვაწუხებს. Ხოლო რაც არ გვაწუხებს, გვათავისუფლებს ზნეობრივი მარწუხებისგან და საშუალებას გვაძლევს დავიჯეროთ, რომ ისეთივე ქველი და მართალი ვართ, როგორც ჩვენს ხშირად კომიკურობამდე ყალბ. Რეალობასთან აგრესიულად შეუსაბამო და უიმედოდ გაცვეთილ სადღეგრძელოებში. Ამიტომ ქართველს არაფერი ახსოვს. Ხოლო რაც ახსოვს, ძალით ივიწყებს. Თუ მეხსიერება ურცხვად მაინც შეახსენა თავი, დაიჯერებს რომ ახლა ამის დრო არაა, ან ახლა ასეა საჭირო. Რათა ათასი სადარდებლით ისედაც დამძიმებული ცხოვრება ოდნავ მაინც შეიმსუბუქოს და განაგრძოს თავისი ნაჭუჭის ილუზორულ სამყაროში უწყინარი, არაფრის შემცვლელი და არაფრის გამსაზღვრელი არსებობა. ბევრისთვის მეხსიერება აბსტრაქტული ცოდნაა წარსულის შესახებ, რომელიც ისეთივე უსარგებლოა როგორც სკოლაში ნასწავლი ხაზვა ან სუფთაწერა. Sinamdvileshi araferia iseti aktualuri vidre tsarsuli da pirlod rikshi uakhlesi tsarsuli. Tsarsuli romlis paradigmebi da makheebi mudam tsin khvdeba. Romlis figurebi dghesats svadasva dozit monatsileoben sajaro tskhovrebashi da gavlenas axtenen chvens garemoze. Istoriis tsodna momavlis gonivruli ganchvetis unari. Molodinebis martvisa da stori gatvlebis tsinapiroba. Istoriuli mexsierebis garashi ar arsebobs informirebuli mokhalakheobrivi archevani. Თუ ერთსა და იმავე მახეში რამდენჯერმე ვებმებით, ეს უკვე მტრის ან პოლიტელიტის არაკეთილს ინდისიერებაზე კი არა, ჩვენს უგუნურებაზე მეტყველებს. ამდენად უახლესი წარსულის ცოდნა აქტუალურია არაიმდენად ისტორიკოსისა თუ სოციოლოგისთვის, რამდენადაც რიგითი მოქალაქისთვის. თუნდაც იმიტომ, რომ მორიგჯერზე არ გახდეს გაცვეთილი პროპაგანდის, ფსიქოლოგიური სპეცოპერაციის, პოპულისტური დაპირებისა თუ ემოციური მანიპულაციის მსხვერპლი. Გამონაკლისებს თუ არ ჩავთვლით, ადამიანი თავისი ბუნებით ახლომხედველი არსებაა. Მის ცნობიერებას არა ცოდნა ან აზროვნება, არამედ მისივე დროში უაღრესად შეზღუდული ხედვის არეალი განსაზღვრავს. დავარქვათ ამას დროთა ხმა. Ადამიანის დროთა ხმა, მისი ემოციური მახსოვრობის უნარი, დროის უმცირესი მონაკვეთით შემოიფარგლება და როგორც წესი მოკლებულია სუბიექტურად განცდილიდან თუ ცოტა ხნის წინ უშუალოდ მიღებული შთაბეჭდილებიდან გასვლის უნარს. Sakartvelos magalitze sheileba itkvas rom adamianta mishnolovani natsilis drota khmis areali 2-3 tselia. Kholo gansakutrebit gonierebisa 20-30 tseli. Is rats 8-10 tselis tsin moxta bevristvis ukve ghrma tsarsulia. Kholo 2003-an 1991 tselis movlenebi isetive irrealuri da ara aktualuria rogorc romelime zghaparian miti. Kartvelebis akhalma taobam romelmats srutslovanebas bolotslebshi miagtsia. Თითქმის არაფერი იცის დამოუკიდებლობის პირველ 10-15 წელიწადზე. Რა გზა გამოვიარეთ, რა შეცდომები დაუშვით, რას გაუძელით, როგორ გადავრჩით, როგორ ავბობღდით მასლოუს პირამიდაზე და სულიერებას დაუწყეთ პუტინი. Ბოლოს ისე დავკარგეთ კონტექსტის განცდა, რომ ისევ გადარჩენა დაგვიდგა დღის წესრიგში. Სწორედ ისტორიული კონტექსტის უკეთ შესაცნობად და დროის პრიზმის გასაფართოვებლად, ჭავჭავაძის ცენტრმა გადაიღო 20 მოკლე დოკუმენტური ფილმი ვარდების რევოლუციამდე საქართველოზე. Გოჩა ესებუას დაუჯერებელი ისტორია. კაკო ელიავას ტრაგიკული თავგადასავალი. რუსლან გილაევი და პანკისელთა ორმაგი გასაჭირი. მინისტრის მიერ ქუჩაში დახვრეტილი ადამიანები. რუსული ფლოტის შემოსვლა ჩვენივე ხელისუფლების თხოვნით. სიბნელე, სიცივე, შიმშილი. ტოტალური კორუფციის გამო წლობით გაუცემელი 14-ლარიანი პენსია. ადამიანების გატაცება როგორც ბიზნესი. პოლიციის შენობებიდან გადმოყრილი დაკავებულები. Aslan Abaşidze'nin açara sadats şesvla mkholod sammagi blokpostis gavlit sheizleboda. Da sakartvelos sakhmtsipoebriv sxeuls sruliad moqvetile javakheti. Es is istoriebia, romelta shesakhebats chven filmebshi giambobt.
უყურეთ და გახსოვდეთ. გახსოვდეთ პირველ რიგში ის, რომ ჩვენს იდენტობას სწორედ მეხსიერება განსაზღვრავს. ის, ვინც აკონტროლებს წარსულს, აკონტროლებს მომავალს. გახსოვდეს წარსული და ჩვენი მომავალი ჩვენივე ხელში იქნება. გამარჯვებას და მშვიდობას გისურვებთ. Სწორედ ამ რიგითობით.